ფართულია უკვე შეგვიძლია გავიციგოთ აფენან. ჰაი. ეს გავიდეს და მე ვიყავ. აბა. ხოჩერდი. ეს მე მოიჭება ხო ეს ვიდეო რა რა. რომელი მხრიდან ჯობია აბა, საიდან გადავხდე? თეორია თოშკიჭა ჩანს. ის ჩვენ გვეუბნება. აია. აიღე, აიღე, აიღე. ეს არ უნდა უწია ზავით. არ გვინდა? მე რა გახალეს? ეს კიდე მე პირველად ხეთს გადაიდებ. ხო, ამაზე მეტად არ იშლება? აი, კიდე კიდე. ოკეი, დაი. ამინა ჩახსი და ეს ხანი მე რო გადავიტანო არა ასე ისე რომ გავხდე ეს კითხვა მე რა თქვა? სადა მე უნდა დავსაიქო? აი, ის ნე. აი, სიამე. ეს არის. არის. არის.
your enemy. Да, хагада его очень. И. Ой, зрайко. Это типа минималури. Да. А раму зрайко, да, гикси. А хок, ай. О, джан. Если ты приедешь, то ты видишь, как это делать. Хай. Вай. Я не могу, джан, магари. Вай.